ფოთში საუბნო საარჩევნო კომისიების კომპლეკტაცია დასრულდა. 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის ფოთს ორი ახალი საარჩევნო უბანიც დაემატა, რაც საოლქო კომისიის წარმოამდგენელთა, განმარტებით დევნილთა, ახალ რაიონში ჩასახლებული მოსახლეობის ფოთში ამომრჩევლად დარეგისტრირებამ განაპირობა. დევნილთა ჩასახლებას უკავშირებენ საარჩევნო სიებში ამომრჩეველთა რაოდენობის ზრდასაც. 39789 იყო ამომრჩეველი, დღესდღეობით არის 41699. Ну, ეს ჯერჯერობით არ არის, რა თქმა უნდა, ბოლო, იმიტომ რომ მოხდება კიდევ აი ამ სიებთან დაკავშირებით ყველაფრის გადახედვა. Ну, საბოლოო ვერსია ჩვენ ჩამოგვია, რომელთანაც და ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს თერი რიგი ღონისძიებები. რა შეეხება უბნის კომისიას, მინდა პირველში გითხრათ, რომ დაემატა ორი უბანი, ეს არის 39-34 უბანი, ახალი რაიონი, სადაც არიან ჩამოსახლებულები, დევნილები და ამასთან დაკავშირებით საჭირო გახდა ამ ორი უბნის გახსნა.